შეგიძლიათ განასხვაოთ ერესით ჭეშმარიტებისგან. დედამიწა არ არის სამყაროს ცენტრში. მან შექმნა ტელესკოპი და პირველად დააკვირდა ღამის ცას. მან გამოიწვია ფიქსირებული იდეა, რომელიც იმ დროს სწორად იყო მიჩნეული. მეცნიერული რევოლუციის მამა, თანამედროვე მეცნიერების მამა, ასტრონომიის მამა. დიდი მეცნიერი. გალილეო გალილეი. ყოველი წლის მაისის მეორე კვირა დღეს იმართება ფესტივალი ქალის ხსოვნისადმი. დღესაც 500 წლის შემდეგ ფრანგები პატივს სცემენ მას, როგორც მგზნებარე პატრიოტს. ეროვნული გმირი, რომელმაც გადაარჩინა საფრანგეთი 100 წლიანი ომის დროს. ჟანა დ'არკი. რწმენის მოდელი მსოფლიოს ყველა ქრისტიანისთვის. წინასწარმეტყველი, რომელიც უქადაგებდა წარმართებს და მრავალი საშინაო ეკლესია დააარსა გაჭირვებებსა და საფრთხეებში. მახარებელი, რომელიც გაბედულად ქადაგებდა, რომ იესო არის ღმერთი, რომელიც კაცად მოვიდა. პავლე მოციქული. ვინც კაცად მოვიდა ცოდვილების გადასარჩენად 2000 წლის წინ. იესო ქრისტე. რა საერთო ჰქონდათ ამ ისტორიულ ფიგურებს? ერეტიკოსი. მათ მაშინდელი რელიგიური ძალაუფლება ერეტიკოსებად ასახელა. კოპერნიკის თეორია მართალია. პტოლემეოსის თეორია მართალია. მას მაშინდელმა რელიგიურმა ძალაუფლებამ ერეტიკოსად მოიხსენია. გოგონა, რომელიც სამშობლოსთვის ომში ჩაერთვა. იმდროინდელმა რელიგიურმა ძალამ ჯადოქრად განსაჯა და დათვა. მიუხედავად იმისა, რომ იესო ადამიანურ მსგავსებად გამოჩნდა, ის ბუნებით ღმერთი იყო. ეს კაცი ვცანით ჭირად და ნაზორეველთა მწვალებლობის წინამძღოლად. მოციქულ პავლეს შეარქვეს ერესის ლიდერი და დევნილი, მოკლული არსებული რელიგიური ძალაუფლების მიერ. მე და მამა ერთი ვართ. რომ კაცი ხარ და ღმერთად ხდი შენს თავს. იესო, რომელიც ხორციელი ღმერთია. მაშინდელი რელიგიური ძალაუფლების მიერ ერესის ფუძემდებლად შერაცხეს. ის ჯვარზე აწვეს. როგორ ფიქრობთ, შეიძლება რელიგიური ძალაუფლების სტანდარტი იყოს კრიტერიუმი, რომლითაც განვასხვავებთ ერესს?